საქართველოს კიდევ ერთხელ მოხვდა უცხოური მედიის ყურადღების ცენტრში. მორიგი უცხოური საიტი საქართველოს ვიზიტისთვის საუკეთესო ქვეყნად ასახელებს. საქართველოში ქართულ ფრანგულ ფილმს გადაიღებენ. ფილმის გადაღება სექტემბრის ბოლოს დაიწყება და 840-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება. 13 სექტემბერს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით თბილისი ფოტო ფესტივალ 2017-ის გახსნის კვირეული გაიმართება. ექვსი სექტემბერი ოთხშაბათი დღე და მნიშვნელოვანი მოვლენები ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ ინდოეთის თავდაცვის მინისტრად ქალი ინიშნება. 58 წლის ნირმალა სიტარამანი 2017 წლის 3 სექტემბერს დაამტკიცეს ახალ და საპასუხისმგებლო პოზიციაზე. სიტარამანი ინდოეთში მეორე ქალია ინდირა განდის შემდეგ, რომელსაც ქვეყნის მართვა კონკრეტული მიმართულებით ჩაებარა. შეგახსენებთ, განდი პრემიერ-მინისტრის პოზიციასთან ერთად თავდაცვის მინისტრის პოზიციას ითავსებდა 1980-დან 1982 წლამდე. სიტარამანამდე თავდაცვის მინისტრის პოსტზე ინდოეთში არუნ ჯეტლი გახლდათ. დღევანდელ გადაცემაში მოწვეულ სტუმრებს გავეცდოთ და საქართველოში მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ ანონსი ქალების ნარატივში. ქართული მხატვრის რუსუდან ფეტუიაშვილის და გერმანული ბრენდის არტ კოლაბორაციის შედეგი ბილეროი ბოხის მაღაზიებში გაიყიდება. მხატვარი რუსუდან ფეტუიაშვილი სტუმრად გადაცემაში. გამოქვეყნდა 2017 წლის სტატისტიკური მონაცემები. Erasmus+ საერთაშორისო გაცვლითი პროგრამების შესახებ ლიკა ღლონტი პროგრამის Erasmus+ ხელმძღვანელი საქართველოში ქალების ნარატივით. ეს ქალების ნარატივია გვანცალ აღიძესთან ერთად. შესაძლოა საქართველოში მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ გადაცემა უცხოურმა საიტმა Meeting Media Group საქართველოს ვიზიტისთვის საუკეთესო ქვეყნად დაასახელა. საქართველოს კიდევ ერთხელ მოხვდა უცხოური მედიის ყურადღების ცენტრში. ამჯერად ვებგვერდი ჩვენს ქვეყანაზე წერს და საიტზე დაიდო სტატია, სადაც ტურისტებს საქართველოში მოგზაურობისკენ მოუწოდებენ. ამასთან ერთად სტატიაში დეტალურადაა აღწერილი იმის ტექნიკური მხარე თუ როგორ მოხვდეთ საქართველოში. მთლიანობაში სტატია საქართველოს პოპულარიზაციას ემსახურება, რაც გამომდინარეობს იქიდან, რომ საქართველოს დაწვრილებით არის აღწერილი როგორც ტერიტორიის, ისე ქვეყნის წარმატებები და დადებითი მხარეების თვალსაზრისით. The Times-ის საუკეთესო ქალაქების რეიტინგში ქუთაისი შევიდა. ბრიტანულმა გამოცემა The Times-მა უქმეების გასატარებლად მსოფლიოს 30 საუკეთესო ქალაქში გამოავლინა ერთ-ერთი, როგორც უკვე აღნიშნე, ქუთაისი პირველი ადგილი ხორვატიის ქალაქმა ზადარმა დაიკავა, სადაც ისტორიული ნაწილი კარგად არის შენარჩუნებული. გარდა ამისა, The Times-ის რედაქტორები აღნიშნავენ, რომ ქალაქში საკმარისად ბევრი კაფე და სხვადასხვა ქვეყნის სამზარეულოა. ათეულში ასევე ფრანგული ქალაქი დინარი, მინსკი, ვარნა, იტალიური ოლიბია, ბრატისლავა, მალმიო და ესპანური ხერესი შედიან. საინტერესოა, რომ სიაში ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან ქალაქი ქუთაისი 19 ადგილზე და ტალინი 27 ადგილზე მოხვდნენ. საქართველოში ქართულ ფრანგულ ფილმს გადაიღებენ. ფილმის გადაღება სექტემბრის ბოლოს დაიწყება და 6 თვის განმავლობაში გაგრძელდება. ფილმის გადაღებისას 840-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება. გადაღებებისთვის შერჩეულია 2 ლოკაცია, კერძოდ ახალციხისა და რუსთავის მიმდებარე ტერიტორიები. მზის გოგონები Girls on the Sun, ასე ქვია მხატვრული ჟანრის ქართულ ფრანგულ კოპროდუქციას, რომელზეც ქართული საპროდიუსერო კომპანია 20 Steps Production მუშაობს. ახალი ფილმის გადაღებები კინოინდუსტრიის ხელშეწყობის პროგრამის გადაიღება საქართველოში ფარგლებში ხორციელდება. 13-დან 20 სექტემბრამდე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით თბილისი ფოტო ფესტივალ 2017-ის გახსნის კვირეული გაიმართება. რიგით მერვე ფოტო ფესტივალის პროგრამაში 50-ზე მეტი ფოტოგრაფის ნამუშევარი იქნება ნაჩვენები. ტრადიციისამებრ ფესტივალის გახსნის კვირეულის განმავლობაში თბილისი კავკასიის რეგიონის ფოტოგრაფიის დედაქალაქის სტატუსს მოირგებს. 2017 წლის ფოტო ფესტივალი მოდის ფოტოგრაფიის თემაზე იქნება აგებული. ფესტივალის პროგრამის ორი ცენტრალური ღონისძიება 2017 წელს მე-20 და 21 საუკუნეების მოდის ფოტოგრაფიის მეგავარსკვლავების ნამუშევრების ჩვენებას მოიცავს. ფოტოფესტივალის ფარგლებში კავკასიაში პირველად იქნება ნაჩვენები ფრანგი ფოტოგრაფის, გი ბურდენის და ჰოლანდელი არტისტის ვივიან სასენის ნამუშევრები. 16 და 17 სექტემბერს Black Sea არენაზე ელტონ ჯონის კონცერტებია დაგეგმილი, თუმცა ცოტა ხნის წინ სოლომ გავრცელა ინფორმაცია, რომ ჯონის გიტარისტმა ხელზე სასწრაფო ოპერაცია გაიკეთა, ახლა კი სარეაბილიტაციო კურსს გადის, რის გამოც არსებობს შანსი, რომ კონცერტების ჩატარების თარიღი შეიცვალოს. მუსიკოსის ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით არსებობს ალბათობა, რომ Black Sea არენაზე დაგეგმილი კონცერტების თარიღები შეიცვალოს და მაქსიმუმ 3 კვირით გადაიდოს, წერია განცხადებაში. მორიგი განსახილველი თემა გვხვდება ქალების ნარატივში სტუმართან ერთად. ცხადია, რამდენიმე წამში საერთაშორისო გაცვლის პროგრამებზე ვსაუბრობთ, დაგველოდეთ.
53 წლის ამერიკელი ლინდა ლაიტმანი თვლის, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია უსარგებლო ნივთების გაყიდვით მატერიალური კეთილდღეობა მოიპოვოს. 15 წლის წინ ლინდამ ფინეთის პატარა ქალაქის იურისტმა თავისი ბიჭის ოთახის დალაგება გადაწყვიტა. შეაგროვა ყველაფერი, რაც მისი შეხედულებით უსარგებლო იყო და წარმატებით გაყიდა ონლაინ. აღმოჩნდა, რომ ვიღაცისთვის ეს ნივთები სულაც არ იყო უსარგებლო. ლინდას მოეწონა არა მარტო პროცესი, არამედ ფინანსური შედეგიც. ასე დაიბადა ონლაინ ბუტიკი ლინდა სტაფ. დღეს ლინდა სტაფში მთელი მსოფლიოდან გზავნიან ტანსაცმელს, აქსესუარებს და კოსმეტიკას. ლინდა კი გაყიდვებიდან იღებს. ლინდა სტაფში 110 თანამშრომელია დასაქმებული. კომპანიას დიდი ოფისი აქვს. ეს საქმიანობა საოჯახო ბიზნესად გადაიქცა. მასთან ერთად მუშაობენ მისი მეუღლე და ორივე შვილი. 2014 წელს ლინდას წლიურმა შემოსავალმა 25 მილიონი დოლარის მოგება მოუტანა ფირმას. ასეთი საქმიანობით დაკავებულია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მოსახლეობაც. ლინდა ამ ბიზნესში პიონერი გახდათ. იგი თვლის, რომ ნებისმიერ ადამიანს თუ სურვილი ექნება, აქვს შანსი გაიმეოროს მისი გზა. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი დიქსონსიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26,3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82,6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში ლის კლეიბორნ ინკ და დონა კარან ინტერნეიშნალ. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105,5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25,8 მილიონი ამერიკული დოლარია. გამოქვეყნდა 2017 წლის სტატისტიკური მონაცემები Erasmus+ საერთაშორისო გასვლითი პროგრამების შესახებ. მოპოვებული სტიპენდიების მიხედვით საქართველოს კლავინდებურად პირველ ათეულშია 131 მონაწილე ქვეყანას შორის მერვე ადგილზე. როგორ ხდება პროფესორების გამგზავრება ევროპის უმაღლეს სასწავლებლებში და ევროპელი სტუდენტების და პროფესორების ჩამოსვლა უკვე აქაურ უმაღლეს სასწავლებლებში. ლიკა ღლონტი პროგრამის Erasmus+ ხელმძღვანელი საქართველოში გემოვნებიანი ნარატივი ჩვეულ დროს გადაცემის ფარგლებში. მოგესალმებით ლიკა. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მოგწონებისთვის. მობისთვის ვიცი რომ ძალიან გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში ხართ. რამდენი ხანია რაც კონკრეტული სასარგებლო პროგრამა მოქმედებს საქართველოში, დავიწყოთ თავით. 10 წელია არსებობს გასვლითი პროგრამები. მანამდე არსებობდა კიდევ სხვა პროგრამები, მაგრამ ბოლო 10 წელია ჩვენ ძალიან აქტიურად ჩართული სტუდენტების და პროფესორების გასვლაში და ძალიან წარმატებულად. სულ რამდენი ბოლო 3 წელიწადის განმავლობაში. ბოლო 3 წელიწადი ნამდვილად განსაკუთრებულია და ჩვენ ათეულში შევდივართ უკვე მესამე წელია. სულ რამდენი სტუდენტი და პროფესორია გაგზავნილი ევროპაში ამ პროგრამით და რამდენი უკვე ჩამოსული აქ ესე ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელი მონაცემებით სადღაც 4000-ზე მეტი ადამიანი არის მობილობაში ჩართული, თუმცა ეს არის ძალიან დინამიური პროგრამა. მე მინდა უბრალოდ რომ ავხსნა. ანუ ზუსტი სტატისტიკა ჩვენ კი გვაქვს, მაგრამ ხანდახან ხდება ხოლმე გადავადება, ზოგი ერთ სემესტრში მიდის, ზოგი მეორეში, ხანდახან ხდება ხოლმე სტიპენდიის გაგრძელება. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია საშუალოდ ვთქვათ, რომ წელიწადში ვაგზავნით საქართველოსდან 900-მდე სტუდენტს და პროფესორს და ევროპიდან ვიღებთ საქართველოში 500-მდე 500-ზე მეტ სტუდენტსა და პროფესორს. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ეს რაოდენობაც ნამდვილად. ძალიან სერიოზული რაოდენობა, ისეთი პატარა სახელმწიფო საქართველო არის. ანუ ჩვენი მასშტაბებიდან გამომდინარე, ანუ ვიტყოდი ერთ სულ მოსახლეზე რო გადავცვალთ, მაინც პირველ ადგილზე ვართ და არა მერვეზე. დიახ, ნამდვილად ესე გამოდის. როგორია ამ პროგრამის კონტრიბუცია საქართველოში? ამდენი წლის განმავლობაში 10 წელია გასვლით პროგრამაში. ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი. ცხადია, ამას აქვს აკადემიური კომპონენტი, იმიტომ რომ პროგრამის მთავარი იდეა არის სტუდენტებს და პროფესორებს მიეცეთ საშუალება სხვა აკადემიურ გარემოში ისწავლონ და ასწავლონ. ასე რომ ამისი საგანმანათლებლო კონტექსტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სტუდენტები
სტუდენტები სწავლობენ უკეთესად უცხო ენას, ანუ ცხადი ამას ითვისებენ. სხვა უმაღლეს სასწავლებლებში ხვდებიან, შეუძლიათ მე ჩამოიტანონ იქენ ინფორმაცია, როგორ შეიძლება აქ გაუმჯობესდეს სიტუაცია, ხდება საქართველოს პოპულარიზაცია ევროპაში და ასე შემდეგ. მაგრამ Erasmus Plus აქვს კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული და მე ვიტყოდი პოლიტიკური ასპექტებიც, იმიტომ რომ ქვეყანა, რომელსაც აქვს ევროპული ორიენტაცია გაცხადებული, მისთვის მნიშვნელოვანია, რაც მეტმა ახალგაზრდამ მიიღოს გამოცდილება ევროპაში სწავლების და ცხოვრების. ასე რომ ეს კომპონენტიც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია. გრძელვადიან გავლენაზე საუბრობ, რომ მოგვიანებით შეგვეძლება, მაგრამ ამ წუთას ყველა სტუდენტი და ყველა პროფესორი, რომელიც ბრუნდება ევროპიდან, ძალიან პროევროპულია და ეს მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის. და კომუნიკაციებიც ძალიან მნიშვნელოვანია. ცხადია, ქსელურობა, კავშირების დამყარება, ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელთანაც ურთიერთობა ეხლა ევროპის ყველა უნივერსიტეტს, ყველა ქვეყანას აქვს 33 ევროპული ქვეყანა მონაწილეობს და ჩვენ 33-ს ვფაროთ, მათ შორის მალტას, ლიხტენშტეინს, ლუქსემბურგს, ანუ პატარა ქვეყნებთანაც გვაქვს ძალიან ახლო ურთიერთობა და როგორც გითხარით, პირველ ათეულში ეხლა ესეთი უზარმაზარი ქვეყნები, როგორიც არის რუსეთი, ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენც იქ. და რას ნიშნავს რეიტინგი ჩვენთვის, ლიკა? ეს არის ქვეყნის რეკლამა, მე თუ მკითხავთ პირველ რიგში და ეს არის ინვესტიცია ჩვენს მომავალში. ნამდვილად, გეთანხმებით აბსოლუტურად. რა განაპირობებს იმას, რომ წლიდან წლამდე, აი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, ათეულში ვართ და მყარად ვართ ამ პოზიციაზე. თქვენი გადმოსახედიდან რა არის? ძალიან კარგად იმუშავებს ჩვენმა უნივერსიტეტებმა, ცხადია, იმიტომ რომ ყველაფერი დამყარებულია მაინც პირად კონტაქტებზე, ასე რომ პროფესორებს და სტუდენტებს შორის ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია და ის ფაქტი, რომ ჩვენი სტუდენტები კარგად სწავლობენ ევროპაში, მათ პროფესორებს აძლევს საშუალებას და სურვილს გააგრძელონ ჩვენთან ურთიერთობას, რომ ყველა სტუდენტის პირად წარმატებაზეა დამოკიდებული ჩვენი სამომავლო კომუნიკაცია, მაგრამ მე მგონი კიდევ მნიშვნელოვანია საქართველოს როგორც ქვეყნის მომხიბვლელობა, ანუ საქართველოს ტურისტული პოტენციალი ძალიან მნიშვნელოვანია. მე რო დავდივარ ევროკავშირის ქვეყნებში და ვაკეთებ რეკლამას თანამშრომლობისთვის, მე მიმაქვს ტურიზმის სააგენტოს გამოცემული ბუკლეტებიც და იმიტომ რომ როგორც გითხარით, Erasmus გარდა აკადემიური აქვს კიდევ კულტურული კომპონენტიც, ასე რომ ქვეყანა არის უსაფრთხო, ხელმისაწვდომი, ძალიან საინტერესო. თუნდაც ის ფაქტი, რომ ჩვენ გვაქვს სამი საერთაშორისო აეროპორტი, ახლა გაგეცინებთ, მაგრამ ამასაც კი აღნიშნო, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის, რომ ადვილად ჩამოვიდნენ, ადვილად იმოძრავონ ქვეყანაში. ის ფაქტი, რომ მე კი მაინც უკმაყოფილობ, მაგრამ მაინც უცხოენის ცოდნის დონე იმატებს ნელ-ნელა ქვეყანაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ეს ჩათვალეთ, რომ Erasmus-ი არის აკადემიური პლუს კულტურულ-პოლიტიკური პროგრამა. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებთ ერთად, კომპლექსურად, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ერთად. მარტონი არა, ამას უმაღლეს სასწავლებლებიც აკეთებენ ჩვენთან. ცხადია. ძირითადად რა უნივერსიტეტებს ირჩევენ ევროპელები? 32 უნივერსიტეტია საქართველოსთან ჩართული და ყველანაირი პროფილი. სახელმწიფო, კერძო, დედაქალაქის, რეგიონის, ნებისმიერი პროფილი. ძალიან პოპულარული მაგალითად კონსერვატორია. ცხადია, ძალიან პოპულარული არის ესეთი დიდი კლასიკური სასწავლებლობაც ილია, ტექნიკური, სამედიცინო, ანუ ყველა დარგი გვაქვს ჩვენ დაფარული აბსოლუტურად, ყველა მიმართულება და ყველა საფეხური, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა და დოქტორანტურა. ჩვენები რა მიმართულებას ირჩევენ ძირითადად? არანაირი შეზღუდვა არ აქვს და ასევე ყველა სფერო გვაქვს დაფარული. ეხლა არსებობს ცხადია უფრო პოპულარული ევროპული ქვეყნები, მაგალითად ძალიან ბევრი მიდის პოლონეთში, გერმანიაში, ბალტიისპირეთში. ბოლო წლებში მკვეთრად იმატა ესპანეთის და იტალიის ნაკადებმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და მისასალმებელი არის ცხადია. ნამდვილად, ვესალმებით ნებისმიერ მიმართულებაზე და ნებისმიერ განსაკუთრებით. როგორ უნდა ისარგებლო სტუდენტმა, ამ პროფესორმა, ამ პროგრამით? კიდევ ერთხელ ეს პროგრამა მიბმული არის კონკრეტულ უნივერსიტეტზე, ანუ თქვენ უნდა იყოთ სტუდენტის სტატუსის მქონე პირი და თქვენს უნივერსიტეტს უნდა ჰქონდეს Erasmus-ის ხელშეკრულება ევროპელ პარტნიორთან. როგორც გითხარით, საქართველოში 32 სასწავლებელი არის, ჩვენი ოფისი მუშაობს, ასე ვთქვათ, მაკროდონეზე. კონკრეტულ სტუდენტებს უნდა მიაკითხონ თავიანთი სასწავლებლის უცხოეთის განყოფილებას და იქ აუხსნიან კონკურსის პირობებს, ვადებს, დაშვების წინაპირობებს და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი პირობები, რომელიც ნამდვილად შესრულებადია და ღირს რომ უცხოენის ცოდნა და კარგი აკადემიური მოსწრებადია. უცხოენის ცოდნა კიდევ გვახარებს რომ საქართველოში იმატებს სწორედ ეს ტენდენციაც. ნელ-ნელა, მაგრამ კი იმატებს. თქვენ პირად სამუშაო ლოკაციებზე ვისაუბროთ, ლიკა, გავამახვილოთ ყურადღება, რომელი იყო თქვენი არჩევანი ინსტიტუტის მიმართულებით თუნდაც და პროფესიული არჩევანი, რომელიც ამ პროგრამაში მეტნაკლებად შემთხვევით მოვხვდი. ანუ მე ბიოლოგი ვარ და მე როგორც სტუდენტმა და მე უკვე პროფესორმა გავიარეს სტაჟირება გერმანიაში. ეს რომ მე ვიცი რას ნიშნავს ევროპის ქვეყანაში სწავლა და მუშაობა. საქართველოში დაბრუნების შემდეგ ძალაუნებურად მომიწია განათლების რეფორმაში ჩართვა, იმიტომ რომ ევროპული გამოცდილების შემოტანა ქვეყანაში გულისხმობდა რეფორმის დაწყებას, ეს ნელ-ნელა ბიოლოგიიდან ეს თქვა გადმოვედი უმაღლესი განათლების სფეროში და შემდეგ უკვე Erasmus-ის პროგრამას დაემატა, უკვე 9 წელია ამ სფეროში მუშაობ. აუცილებელია საერთაშორისო განათლება თქვენი გადმოსახედით. ამის გარეშე შეუძლებელია დღევანდელ გლობალურ სამყაროში 21 საუკუნეში გადარჩენა, წარმოუდგენელი არის. თავად რა პროფესიას აერჩევდით დამატებით? სათხედავთ საკუთარ თავს კიდე?
კომუნიკაციის ტექნოლოგიები. დაახლოებით ამ მიმართულებით. დავარქმევდი ასე. რას გეგმავს ერასმუსი უკვე უახლოეს მომავალში? ერასმუსი გეგმავს ეხლა ძალიან დიდ საინფორმაციო კამპანია საქართველოს რეკლამირების მხრივ საფრანგეთში და გერმანიაში და ველოდებით შტუმრებს ირლანდიიდან. ეს წლევანდელი შემოდგომის უახლოესი პერიოდის გეგმები არის. გეგმები, რომელსაც განვიხილავთ უკვე ქალების ნარატივში უკვე მომდევნო დღეს და მომდევნო საათებში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის. ვიკა გლონტი პროგრამის Erasmus+ ხელმძღვანელი საქართველოში სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით ბრუნდებით და საინტერესო სტუმარს ხვდებით, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალში დაგველოდით. ბრუნდებით უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით ტუნისში მუსლიმ ქალებს სხვა რელიგიის წარმომადგენელზე დაქორწინების უფლებას მისცემენ ტუნისის პრეზიდენტის ბეჟი კაით ესეფსის ინიციატივით ქვეყნის ქორწინების და მემკვიდრეობით კანონში ცვლილებები იგეგმება. ტუნისის მოქმედი კანონმდებლობით მუსლიმ მამაკაცებს ნებისმიერი რელიგიის წარმომადგენელზე შეუძლიათ დაქორწინება, მაგრამ ქალებს ეკრძალებათ დაქორწინდნენ არამუსლიმ კაცზე. გარდა ამისა, ტუნისში კაცები ორჯერ უფრო მეტ მემკვიდრეობას იღებენ, ვიდრე ქალები. დაგეგმილი რეფორმებით ტუნისში მცხოვრები მუსლიმი ქალები სხვა რელიგიის წარმომადგენელზე ქორწინებასა და მემკვიდრეობისთვის თანაბარ პირობებში ბრძოლა შეძლებენ. პრეზიდენტმა ბეჟი კაით ესეფსიმ განაცხადა, რომ ქვეყანა ვალდებულია უზრუნველყოს ქალისა და კაცის თანასწორობა და მისცეს მათ თანაბარი შესაძლებლობები. ტუნისმა უკვე მიიღო კანონი ქალზე ძალადობის წინააღმდეგ და გააუქმა აქამდე არსებული რეგულაცია, რომლის მიხედვითაც მოძალადე კაცი თავისუფლდებოდა სასჯელისგან, თუ ის ცოლად მოიყვანდა ქალს, რომელიც გააუპატიურა. ფემინიზმის ტალღა სილამაზის ინდუსტრიაზეც მოქმედებს და მას ახალ ძლიერი ქალის ხასიათს აძლევს. დავარქვათ ასეს უნამოს მის დიორ ახალ სარეკლამო რგოლში ჩვეულებრივ ნაზი, თუმცა დამოუკიდებელი გმირი ნატალი პორტმანი თავის ხასიათს ავლენს და ამავდროულად ემორჩილება გრძნობებს. უშიშრად ხდება წყალში, ხიდიდან უყვირის, ეხუტება, ურტყამს, კოცნის, გაურბის. ვიდეო რგოლში ეს ცნობილი ჰიტი შენდლიერი აფორმებს ემანუელ ქოსის მიერ გადაღებული კლიპის გმირი ვიდეოს ამთავრებს სიტყვებით და თქვენ რას გააკეთებდით სიყვარულისთვის. უკვე რამდენიმე წელია დადის ხმები, რომ ჯორჯ კლუნი პოლიტიკაში წასვლას გეგმავს. ამჯერად კი ცნობილი ხდება, რომ მსახიობს ამერიკის პრეზიდენტობას სურს. ვენეციის კინოფესტივალზე ფილმ სუბურბიკონის პრესკონფერენციაზე კლუნიმ თავად გამოთქვა ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის სურვილი. თავად კლუნი მიიჩნევს, რომ მას ყველანაირი შანსი აქვს პრეზიდენტის savარძლისთვის იბრძოლოს. იმ შემთხვევაში კი თუ ეს მართლაც მოხდება, შოუ ბიზნესის სფეროდან კლუნის კონკურენტი კანიე უესტი იქნება, რომელიც ამერიკის პრეზიდენტობას 2020 ან 2024 წლისთვის გეგმავს. გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ნიკი ჰეილიმ გაერთიანებული ერების ორგანიზაციას მოუწოდა ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებაში ყველაზე მკაცრი ზომები მიიღოს. აღნიშნული შესახებ ნიკი ჰეილიმ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, ბირთვულმა სახელმწიფოებმა უნდა გაიაზრონ თავიანთი პასუხისმგებლობა. ნიკი ჰეილის განმარტებით, ამერიკის შეერთებული შტატები არ ეძებს ომს, მათ შორის ჩრდილოეთ კორეასთან. და გადავინაცვლოთ უკვე ბიზნესში. Samsung-ი მომხმარებელ საკუთარი აქტივობების სრულ კონტროლს ახალი მაჯის საათის საშუალებით სთავაზობს. ვარჯიში კვება, ძილის რეჟიმი, ასევე დალეული წყლის რაოდენობა და სხვა დღიურ აქტივობას ერთგული, მრავალფუნქციონალური და დახვეწილი დიზაინის მქონე საათი აკონტროლებს. ფაქტია, რომ Samsung-ი მაქსიმალურად ცდილობს თავის მომხმარებელს ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვისთვის ყველანაირი კომფორტი შექმნას. კომპანიისთვის და მისი პროდუქტისთვის ახალი სარეკლამო რგოლის შექმნაზე სააგენტო ჩეილმა მიზრუნა და ნამდვილად მშვენივრად მოახერხა საათის ყველა მახასიათებლის თუ ფუნქციის საუკეთესო გზით დემონსტრირება და ამეთანხმებით თავად ნახავთ შემდეგ უკვე რგოლსაც. ტანსაცმლის ქსოვილის გაწმენდა ხშირად საკმაოდ დიდ თავის ტკივილთან არის დაკავშირებული დამეთანხმებით, თუმცა კომპანია Bosch-მა ამ პრობლემის მოგვარება მარტივად გადაწყვიტა. მან შექმნა სკანერი, რომელიც ქსოვილის ხარისხსა და მისი დაბინძურების დონეს განსაზღვრავს. შედეგი თითქმის 100%-იანია. ამასთან ამ პროცედურების დადგენა რამდენიმე წამის განმავლობაში არის შესაძლებელი. სკანერს Expect ჰქვია და მას შეუძლია სარეცხის მანქანას მისცეს მითითება, რომელი პროგრამით აჯობებს ტანსაცმლის გარეცხვა. ამ ყველაფერში გათვალისწინებულია წყლის ტემპერატურა, რეცხვის დრო და ბრუნვის გარემოებაც კი ჯერჯერობით უცნობია, როდის ჩაეშვება სკანერი გაყიდვაში, თუმცა ამ უწურავ ინფორმაციას მალევე მოგაზრდით, როგორც კი მივიღებთ ცხადია. მულტფილმ საზღარი მე-3 შემოსავალმა $1 მილიარდ მიაღწია, უფრო კონკრეტულად კირინ ანიმაციური ფილმის მოგება ამ დროისთვის 994 მილიონს შეადგენს უახლოეს მომავალში 2017 წლის $1
მილიარდერთა კლუბს მზე თუ ნახავი და ურჩხულთან და ფორსაჟი 8-თან ერთად ეს მულტფილმის დაიკავებს. რაც შეეხება გასული კვირის მონაცემებს, ყველაზე შემოსავლიანი ფილმების რეიტინგის პირველ ადგილზე კვლელის მცველი იმყოფება 10 მილიონი დოლარით. მეორე ადგილზე კი ანაბელის წყევლა 2.7 მილიონით პოზიციონირდება. რამდენიმე წამში ნიჭით და შემოქმედებით იჟღინთება სტუდია საინტერესო სტუმართან შეხვედრის შემდეგ, რომელიც უკვე კულისებში ემზადება. დაგველოდით. მან კორპორაციის მართვა 1957 წელს დაიწყო. დღეს ის Forbes-ის რეიტინგის თანახმად მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანების ნუსხაში მე-11 ადგილს იკავებს. ლილიან ბეტანკური, კორპორაცია ლორიალის თანამფლობელი. ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კოსმეტიკური კომპანია ლორიალი 1909 წელს პარიზში ეჟენ ფიულერის მიერ დაარსდა. მისმა ქალიშვილმა ლილიანმა კომპანიაში მუშაობა 15 წლის ასაკში დაიწყო. კომპანიის მთავარი აქციონერი კი მამის გარდაცვალების შემდეგ 1957 წელს გახდა. 1963 წელს კომპანიის აქციები ნაწილობრივ გაიყიდა, თუმცა საკონტროლო პაკეტის მფლობელად ლილიანი რჩებოდა. სანამ მისი წილის თითქმის ნახევარს კომპანია ნესტლეს 3%-იან წილზე გადაწყვიტა. ლილიან ბეტანგური საფრანგეთის ფაშისტური ჯგუფის წევრიც გახდათ, რომელსაც ლილიანის მამა მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტებთან თანამშრომლობით აფინანსებდა. ომის შემდეგ ლილიანის მეუღლემ ანდრე ბეტანკურმა და ფაშისტური ჯგუფის სხვა წევრებმა თავშესაფარი კომპანია ლორიალში ბინძური საქმეების ჩამოსარეცხად იპოვეს. 1987 წელს ბეტანკურების ოჯახმა ერთადერთ ქალიშვილთან, ფრანცუაზასთან ერთად საქველმოქმედო ფონდი ბეტანკურ შუელერ ფონდი სამედიცინო, კულტურული და ჰუმანიტარული პროექტების გასავითარებლად დააარსეს. ფონდის ყოველწლიური ბიუჯეტი 160 მილიონი ევროა. ლილიან ბეტანკური არაერთხელ გახვეულა პოლიტიკურ უსიამოვნებებშიც, მათ შორის გადასახადების გადაუხდელობასთან დაკავშირებით, რომელიც 2010 წელს ლილიანის შინა მოსამსახურის მიერ გავრცელებული ჩანაწერების მიხედვით გამჟღავნდა. ჩანაწერში ლილიანის და მისი ფინანსური მრჩეველის საუბარი იქნა დაფიქსირებული. ლილიან ბეტანკური 94 წლისაა და კომპანია ლორიალის აქციების 30%-ის მმართველია. აქვს ალცჰეიმერის დაავადება და სასამართლოს გადაწყვეტილებით მეორედ მისი უფროსი შვილიშვილი 25 წლის ჟან ვიქტორ მაიერი დაინიშნა, რომელმაც კომპანიის მმართველობა საკუთარ თავზე აიღო. ბეტანკურის აქტივები 38.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია დიუპონს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. მან ხატვა წლის და 10 თვის ასაკიდან დაიწყო. პირველი პერსონალური გამოფენა 6 წლის ასაკში შედგა. ამის შემდეგ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში არაერთხელ გვახსენდება ცხადია თავადაც მისი პერსონალური გამოფენები. ის შესულია კემბრიჯის ბიოგრაფიული ცენტრის მიერ გამოშვებულ წიგნში მე-20 საუკუნის მსოფლიოს 2000 გამოჩენილი ადამიანი. ნიჭიერ მხატვარს უწმინდესმა ჩააბარა წმინდა 4 თავის უნიკალური ხელნაწერი, ექსემპლარის ილუსტრირება და სხვა მრავალი მიღწევა და წარმატება რუსუდან ფეტვიაშვილის შემოქმედებაში. რუსუდან ფეტვიაშვილი გემოვნებიანი ნარატივით გადაცემის სერიალში გვესტუმრა. უღრმესი მადლობა კაპიტან რუსუდან მეუბრძანებისთვის. დილამშვიდობით, მესმადა. ნამდვილად ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში. თქვენი დიდი თაყვანისმცემელი ვარ. პირდაპირ ეთერში შეგვიძლია გამოვაცხოთ და უამრავი რა თქმა უნდა თაყვანისმცემელი ახლა ეკრანს ამიჯეჭური დარწმუნებული ვარ. ყველა გაოცებული ათვალიერებდა ბავშვის ნახატებს, სადაც საოცარი სიტყვებით გამოუთქმელი სამყარო ჩანდა. მე ძალიან მომწონს ეს ფრაზა და ძალიან მინდა რომ განვმეორდე არაერთ გზის უკვე ქალების ნარატივის სერიალშიც. ნიჭი რომელმაც ადრეულ ასაკში შეიჩინა თავი ნამდვილად კომუნისტური რეჟიმის დროს ასე იყო მართალია ასე იყო პირველი ნახატი თავად თუ გახსოვთ და რამდენადაც ვიცი გემახსოვრებათ რომელსაც საწყისი შეგვიძლია დავარქვათ უკვე დიდი შემოქმედებითი წარმატებისა სიმართლე ითქვას პირველი ნახატი რა თქმა უნდა არ მახსოვს მაგრამ დედაც ჩემს ახსოვს იმიტომ რომ ჩემი უმცროსი ძმა ჩემს შემდეგი ძმა გიორგი დაიბადა წლის და 10 თვის ვიყავით და მაშინ მისი პორტრეტი გავაკეთე როგორც ჩვეულებრივად ბავშვი როგორც აკეთებს შემოხაზული თავით წერტილები ცხვირი პირი წლის და 10
ათისთვის ასაკში. წლის და 10 წლის ასაკში და მას შემდეგ ასე ვთქვათ, ფაქტურად სულ მუშაობას ვეძახდი ბავშვობიდან, ამიტომ ვიძახი რომ ვმუშაობ. გამოფენისთვის შექმნილი ნახატი გახსენდებათ მაშინ, პირველი რომელიც უკვე 6 წლის ასაკში შექმნა. გამოფენისთვის შექმნილი ნახატები, სპეციალურად გამოფენისთვის რა თქმა უნდა ეს არ იქნებოდა, ეს ჩემთვის იქნებოდა. მე თვითონ სიამოვნებდა ამის გაკეთებოდა, ეს ხატო ჩემთვის ძალიან დიდი ასე ვთქვათ სივრცესთან ასე ვთქვათ სრული კავშირი, რაღაც აღქმის უნარი, რაღაც გადმოცემისაც სალკე სამყარო იყოს. რომელიც აუცილებლად სრულიად საზოგადოებას არა მხოლოდ საქართველოს ეს ჩემი სიამოვნებისთვის ვაკეთებდი ამას და ეს იყო დიდი ნამუშევრები 3 გოლიათი, ალბათ 1.20-80 სანტიმეტრზე, დიდ მუყაოზე, ფინურ მუყაოზე იყო დაგრუნტულ მუყაოზე და გაკეთებული ფანქრით შესრულებული, ძალიან ასე ვთქვათ დატვირთული ბევრი ისტორიებით. სად არის ახლა ეს ნახატი? ეს ნახატი ამ წუთში ეხლა მე სახელოსნოში მაქვს ეს ნახატი, იმიტომ რომ ამას ვერასდროს ვერ ველები, თუმცა ამერიკაში რაღაც ბავშვთა ხელოვნების გალერეას უნდა წაღება, მაგრამ ეს ვერ გავატანე. რაღაც ნამუშევრები წაიღეს, მაგრამ ეს ვერ გავიმეტე, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან კიდევ თუ არის ესეთი ნახატი, რომელსაც არასდროს გაყიდით და არავის კოლექციაში არ ვნახავთ? არის ბევრი ნამუშევრები, არის პრინციპში. არა, ნამუშევრების გაყიდვა და გასხვისება არ მენანება, უბრალოდ ეს მე თვითონ მჭირდებოდა, რომ მახსოვდეს, ასე ვთქვათ, საიდან ეტაპი, საიდან დაიწყო. ბუნებრივია. ამ უცნობი ფენომენი, ასე ახასიათებდნენ ბავშვობიდან თქვენ შემოქმედებას, საიდან მოდის ინსპირაცია? გალბატონ რუსთან, სულ მინდოდა მეკითხა, აი სად იბადება? ძირითადად სად შეიძლება ახალი შედევრის შექმნის მუზა დაგებადოთ? ანუ მე ვთვლი რომ სადაც ასე ვთქვათ, სადაც ხარ, იქაური ქართველის გამოთქვა, სადაც ხარ, იქაური ქუცი ხურავ და პრინციპში ხატვა და ნამუშევრის შექმნა ყველგან შეიძლება, თუ ვთქვათ, შენ თავს ფლობ და ვთქვათ, შენ სივრცეს გაიკეთე, შენ სივრცეს ასე ვთქვათ, მოუფრთხილდები. მაგრამ რა თქმა უნდა, საქართველოში ჩემი ასე ვთქვათ, ბაზარი აქ ვმუშაობ ძირითადად, თუმცა საფრანგეთშიც ვმუშაობ, იგივე ჟენევაშიც, გერმანიაშიც და ბევრი ნამუშევრები მაქვს ყველგან შექმნილი და ვთქვათ, განსხვავდება ოდნავ შეიძლება ტონალობებით განსხვავდებოდეს, მაგალითად საფრანგეთში გაკეთებული ნამუშევარი, საქართველოში გაკეთებული ნამუშევარი ტონალობით უფრო ისეთ ღია ფერები გავამდეს პარიზში. ეს არის მუზის და ინსპირაციის შეგრძნების შედეგი. შეიძლება რაღაც ალბათ გარემოც განაპირობებს, ფერები, სხვა ფერებია, სხვა ფერისაა საერთოდ ქალაქები და რა ფერია ჩვენი სტუდია? თქვენი სტუდია მოცისპრო მონაცრისპრო. კარგი ნახატი შეიძლება. მოცისპრო მონაცრისპრო ნახატი, კარგი კომბინაციაა. კი, შეგვიძლია უკვე ვცადოთ პრინციპში, პირდაპირ ეთერშიც კარგი იქნებოდა, მაგრამ ეს უკვე სამომავლოდ ცხადია. დედა ყავთ პოეტი, დრამატურგი. თავადაც ხომ არ გიჩნდება წერის სურვილი? არა, თავადად ბავშვობაში რა თქმა უნდა მიმბაძველობით, თორე და ჩემი რაღაც ჩვენ სალონურ სტიმებს აწყობდნენ ხომ საღამოებს, შაბათს, კვირას, სტუმრები ყავდა ყოველთვის და რაღაც ახალ ლექს, ახალ ნაწარმოებს, ახალ ქანდაკებას, ახალ ნახატებს. რაღაც ჩვენი ახლობლები, მეგობრების წრე, რაღაცნაირად ესე ისინი წერდნენ, ისინი ხატავდნენ და რაღაც ესე გაცვლა ხდებოდა და მახსოვს რომ მიმბაძველობით მეც მინდოდა რომ მეწერა. მაგრამ ჩემი ესე ვთქვათ ლექსები სრულიად არც რითმა, არც შინაარსი არაფერი არ იყო. ძალიან მონდომებული კი ვიყავი. შეიძლება სხვათა შორის ეს რითმაც გაიხსნას უკვე სამომავლოდ ასე ხდება. კი, ხდება ძალიან ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევები. გვაქვს სიახლე კიდევ ერთი მიმართულებით, ამაზეც გავამახვილოთ ყურადღება. მე იმდენ ხან შემიძლია თქვენ შემოქმედებაზე საუბარი დაუსრულებლად, თუმცა გარკვეული დრო და ბარიერები არსებობს საეთერო სივრცეში, სიყვარული და ჰარმონია ურთიერთობაში. და ვილეროი ბოხის მაღაზიებში, ესე დავარქმევდი მე. სლოგანი გავაკეთეთ უცბად. რუსუდან ფეტვიაშვილის ესკიზები კერამიკულ ნამუშევრებზე პირველად მოხდა, როგორც უკვე აღნიშნე. მოგვიყევით ამ პროექტის შესახებ. როდის დაიწყო, როგორც ვიცი, სულ ახლახანს მიიღეთ შემოთავაზება და იუბილესთან დაკავშირებით იყო ეს პროექტი. კი, რაღაც ნახევარი წელიც არ არის, რაც ასე ვთქვათ, ეს შემოთავაზება მივიღე გიორგი მახათაძისგან, ბატონი გიორგი მახათაძისგან, რომელიც არის ასე ვთქვათ დირექტორი საქართველოში ვილეროი ბოხის და ამ საინტერესო იდეის ავტორი და ორგანიზატორი დავარქვათ ასე. კი, ყველაფრის კი შეიძლება ითქვას და ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი კადრები გადის ახლა, გვეძლება საშუალება ვიხილოთ. შემოთავაზება იყო, ასე ვთქვათ, შემოთავაზება თავისუფლება მომცეს, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის. ვთქვათ, რაც მინდოდა, რა თემაც მინდოდა, ის ამერჩია. სხვა შორის ძალიან ბევრ თემას ვამუშავებდი, ძალიან მინდოდა, რომ ყოფილიყო საქართველოსთან მიმართებაში რაღაც ისტორიული
ვთქვათ, ჯერ ავიღე ვახტანგ გორგასლის თემა, მაგრამ ვახტანგ რაღაც ეს შინაარსობრივად დატვირთული ყოფილიყო, ის რომ მისი და გაიტაცეს, მე ის გამოხსნა, რაღაც ეს საინტერესო რაღაც ცოტა სერიული. ხო, მაგრამ რაღაცნაირად ვაკეთეს ესკიზები, მაგრამ მე გადავედი მაინც საყოველთაო, რაც ყველასთვის მისაღები, რაც ყველასთვის ასე ვთქვათ, ყველა ქვეყანაშია, რაც წარმომიდგენია როგორი მოთხოვნა იქნება ეს სიყვარულის თემა ავიღე და რამდენიმე ესკიზი გავაკეთე. ესკიზები ბევრი იყო, მაგრამ ავარჩიე დავამთავრე 3 ესკიზი და ამ 3-დან ყოფილიყო არჩევანი და ეს ერთ-ერთი გერმანიის ფილიალთან ასე ვთქვათ შეთანხმებით ქართულმა მხარემ, ქართული ასე ვთქვათ წარმომადგენლობა ვილეროებოხისამ აერჩიეს ის ნამუშევარი, რომელიც ახლა ამჟამად არის არაჩვეულებრივი არჩევანია, თუმცა დარწმუნებული ვარ დანარჩენი 2-იც სწორედ ასეთი არაჩვეულებრივი და დანარჩენი სხვანაირ ტონალობებში იყო, სხვათა შორის ისინი უფრო ერთი ღიაცისფერები იყო, ერთ უფრო მეტი წითელიერია, მე როგორც მახსოვს. მე არ ვიცი, limited edition-ია გამოშვებული ამ ჭიქების, ალბათ მოვითხოვთ კიდევ, რა თქმა უნდა და საზღვრებს გარეთაც გაიყიდება, როგორც ვიცი. იმის დამეხადვით, როგორ მოთხოვნილება იქნება. მოთხოვნადი ნამდვილად იქნება, ამაში დარწმუნებული ვარ. სულ ახალ შედგა პრეზენტაცია და ამიტომ ჯერ საზოგადოებამ არ იცის. ნახატებს დაუბრუნდეთ. გავლენ რუსტამ. სოფლის სხვა კუთხეში, პირად კოლექციებში და სხვადასხვა გამოფენებზე ცხადია თქვენი ნახატებია. გაქვთ თუ არა ისეთი ქნილება, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ ჩვენ, რომელსაც არასდროს არავის პირად კოლექციაში არ ვიხილავთ. გვაქვს ამაზე უკვე პასუხი. თუმცა, რამდენად აქტიურია ახლანდელი პერიოდი უკვე გამოფენების კუთხით, რას ველი თუ ახლოეს მომავალში საზღვრებს გარეთ და საქართველოში? საზღვრებს გარეთ მე ხა ამ წამს ესე ვთქვათ ეხლა ხანს იყო გერმანიაში გამოფენა, რომელიც უთი შემოჩატარდა, გახსნაზეც მელოდებოდა, მე დახურვაზეც, მაგრამ ვერ მოვახერხეთ ჩასვლა. ასე ვთქვათ, რაღაც პირადი ის ქონდა პრობლემები, ჩემს მეუღლეს რაღაც შემთხვევების პრობლემები აქვს და სრულიად მასზე ვერ გადართული და სხვა არაფერი არ მაინტერესებს. დიდი მადლობა. და მანამდეც იყო კიდე პარიზში გამოფენა, ისიც უჩემოჩატარდა და ნუ ესე ვთქვათ, გეგმავთ კაი ჟენევაშიც, გეგმავთ საფრანგეთშიც, გეგმავთ გამოფენას, რაღაც ახალი სერიას ვაკეთებ, რომელიც აი ვთქვათ ერთი პროექტის სახით იქნება, პროექტის სიტყვა ხმარება არ უყურს, თორე გაცვეთილი ის არის სიტყვარი, მაგრამ მაინც საქმე ხო რაღაცნაირად ერთმთლიანი სახე რო ქონდეს გამოფენას, ვთქვათ თავშალიც იყოს და ვთქვათ ნახატიც, ეს რაღაც ესეთი კონცეფცია მაქვს, კარგად ვერ ჩამოვყალიბებ და არ მინდა ზუსტად თქვა. და აი რაღაცას ვაკეთებთ ესეთ ჩვენ ამ სიახლეებზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ქალების ნარატივის სტუდიაში, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. გადატვირთული სამუშაო გრაფიკი, დიდი ოჯახი, სახელოსნო, რომელსაც დიდ დროს უთმობთ და ატარებთ ფაქტობრივად მთელი დღის ნაწილს შეიძლება ითქვას და ხანდახან ღამესაც ალბათ. ეს არის ხელოვანის ინსპირაცია, ბუნებრივია. სად იტვირთებით? ნამუშევრების შექმნის დროს დარწმუნებული ვარ, განტვირთვასთან არის ეს ასოცირებული ცხადია და გააჩნია ნამუშევარს კიდევ იქ მეტი ექსპრესია და მეტი ემოცია და ნუ ამას მაინც სჭირდება შემდეგ განტვირთვა. სად არის რუსუდან ფეტვიაშვილის საყვარელი განსატვირთი ადგილი? საყვარელი განსატვირთი ადგილი არის ჩემთვის ყველაზე საყვარელი არის მცხეთა საქართველოში. ну ყველაზე ახლოსაც არის შეიძლება მაგითი არის განპირობებული ახლოს რომ იყოს თქვა იგივე სვანეთი, თუშეთი, შეიძლება იქაც ესე წავსულიყავი და განტვირთვა მიგვეყო მე და ჩემს მეუღლეს, მაგრამ ძირითადად ყველაზე ახლოს და ყველაზე ესე თქვა რაღაცეთი სულიერად გაწონასწორებული რაღაცა ლამაზი ქალაქია ჩემთვის და ძალიან ახლობელი, იმიტომ რომ იქ რომ მივდივარ ესეთი გზნობა მოხდეს სრულიად ყველანაირი პრობლემა იხსნება და ყველა რაც ახალ კი ნამდვილად აქვს ამ ქალაქს თავისი ასე ვთქვათ რაღაც ენერგეტიკა და თავისი აურა და გასაკვირი არც არის, იმიტომ რომ თუ გავითვალისწინებთ რომ ქრისტეს კვართი ერთადერთი რაც დარჩა ასე ვთქვათ ფიზიკურად შესახები მცხეთაში არის, ეს არც უნდა იყოს გასაკვირი პრინციპში რომ როგორი გარემო უნდა იყოს თქვენ სახელოსნოში? მუსიკა ვიცი რომ აუცილებლად უნდა იყოს ჩართული, რომ შეგდეთ ნამუშევრებს. მუსიკა არის ხოლმე ჩართული იმ შემთხვევაში, როდესაც მინდა ხმაურის გადაფარვა და ვთქვათ რაღაცა კონცენტრაციის მაქსიმალური დონის მიღება, მობილიზებისთვის. თუ სიმშვიდეა და სიწყნარია, შემიძლია რა თქმა უნდა მუსიკის გარეშედაც მუშაობა. თუმცა მუსიკა ძალიან გიყვართ. მუსიკა ძალიან მიყვარს, მაგრამ ამ ბოლო დროს მირჩევნია რატომღაც რომ სიმშვიდე და სიწყნარე იყოს და საერთოდ არაფერი არ მესმოდეს და ესეც თავისი მუსიკა, ეს თავისი, როცა გესმის თქვათ იგივე ჩიტების ხმა, ფოთლის შრიალი, ეგეც მაგასაც ასე თქვათ ძალიან დიდი სიამოვნება მოაქვს და რაღაც გახსნილობას იძლევა კი სულიერს.
თანამედროვე მხატვრებზე ვისაუბროთ ქალბატონ რუსუდან, თქვენს კოლეგებზე, ვის გამოარჩევდით, ვინ არის თქვენთვის შესაქმები, შეიძლება ასე ითქვას და თქვენი გემოვნების არეალში მოქცეული თანამედროვეებს, ქართველებს გულისხმობთ. არა მხოლოდ ქართველებს, არა უცხოელ მხოლოდ პარტნიორებს. ქართველებს. შეგვიძლია ესე გამოვარჩიოთ. ბევრი იქნება დარწმუნებული ვარ. კი, ძალიან ბევრი არის ნამდვილად. ძალიან ბევრი არის ნამდვილად. ქართველებზე ვიტყვი, ქართველი მხატვრები ძალიან გამორჩეულები არიან, იმიტომ რომ ასე ვთქვათ ძალიან ბევრი ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ცხოვრებისეული გამოცდილება აქვს თითოეულს და ეს თითოეულ მხატვარში სხვათა შორის, აი ვისაც ჩვენ ვიცნობ და პრინციპში ყველა ის სახელები ცნობილებია. ყველა რო არ ჩამოთვალო, ყველაში არის იმდენად დატვირთული და იმდენად ცხოვრებისეული გამოცდილება, რომ ეს იგრძნობა ნახატებშიც, ფერებშიც და ძალიან საინტერესოა, ლამაზია, ფერადოვანია, გემოვნებიანია, ძალიან დახვეწილია უმრავლესობა, ძალიან ხო, მხატვრობა შინაგანი სამყაროს გადმოცემა ტილოზე თუ ნებისმიერ რამეზე, ჭიქაზეც შესაძლებელია. ეს არის ადამიანის შიდა სამყარო, ბუნებრივია. თქვენს ყველა ნახატს დააქვს სიყვარული, სითბო და დადებითი ენერგეტიკა, ნამდვილად ასეა, თქვენს ნებისმიერ ნამუშევარს. საიდან მოდის ეს ამხელა სითბოს კონცენტრირება რუსუდან ფეტვიაშვილის? რა არის თქვენი მთავარი, შეიძლება ითქვას, ცხოვრებისეული დამხმარე? მე ვიცი, რომ თქვენი მეუღლე აქტიურად არის ჩართული თქვენს მობილიზებაში, სწორედ აი ამ მიმართულებით, დადებითი ემოციების კონცენტრირებით. თუმცა, მაინც რა არის თქვენი მთავარი ხაზი, რომელიც გამოძრავებთ თქვენს შემოქმედებაში? ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, სიყვარული საერთოდ ყველას მომოძრავებელია დედამიწის, სიყვარული ადამიანის მიმართ და სიყვარული, რა ვიცი, ზოგადად გარემოს მიმართ, ღმერთის რწმენა, ყველაფერი ეს ერთად კომპლექსურად რწმენა, სიყვარული, იმედი, ეს ყველაფერი ერთად მოიაზრება, რომ გაძლევს ენერგიას, გაძლევს, ასე ვთქვათ, სტიმულს, ადამიანს, სიმშვიდეს, ჰარმონიის მოპოვება, რითი შეიძლება. თუ გაქვს ეს სამივე რაღაცნაირად გაერთიანებული, ეს ყოველთვის მუდმივად ადამიანს არასდროს არ აქვს. ამის მოპოვება ხდება განუწყვეტლივ და როდესაც ეს ამას მოიპოვებ, როდესაც არ გავიწყდება, კარგავ ამ ყველაფერს, მე ისევ თავიდან ხდება ამ ყველაფერს მოპოვება და ეს თავისთავად ეს პროცესიც საინტერესო და ძალების მომცემია და ενεργიის მომცემია და ასე ვთქვათ, ნამუშევრებზეც აისახება და მაყოფილი მაყურებელი. იმიტომ რომ ნამუშევარში როგორც წესი, ახლა თუ არის ეს დატვირთული ნამუშევრები, იქ წინააღმდეგობრივია, როგორც ცხოვრებაში, სიკეთე, სიბოროტე, სიხარული, დარდი, ვედრება, ვთქვათ, რაღაცა მაღალი დაბალი ეს ყველაფერი ერთად როგორც ცხოვრებაში ხდება, ვცდილობ ხოლმე ნახატებშიც ისე იყოს გადმოცემული, იმიტომ რომ მე თვითონ ეს მსიამოვნებს, რაც შემთხვევით ეს ისტორია და რაღაც თემების ესე ვთქვათ ერთმანეთთან დაჯახება და ყოველთვის ნამუშევარი არის გაწონასწორებული და რა თქმა უნდა ეს არის დადებითი, იმიტომ რომ სიკეთე ყოველთვის სინამდვილეში იმარჯვებს, სანამ დედამიწა არსებობს, უნდა ვიცოდეთ რომ სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს. სიყვარულით განვაგრძობ შემოქმედებას და შედევრების შექმნას. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. აუცილებლად დაგელოდებით კვლავ ქალების ნარატივში. აუცილებლად ვესტუმრებით შეძლებს და გვარად თქვენს გამოფენებს საქართველოში ცველით, რა თქმა უნდა. ცხადია, სრულად მსოფლიო აღფრთოვანებულია რუსუდან ფეტვიაშვილის ნამუშევრებით. ჩვენს ბუნებრივია დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ დრო გამონახეთ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში მობრძანებისთვის. რუსუდან ფეტვიაშვილი მხატვარი, არაჩვეულებრივად ნიჭიერი მხატვარი, დავარქვათ ასე, გსტუმრობდა გადაცემაში, ველით მას კიდევ ჩვენ სტუდიაში. ნუ, ასეთი იყო 4 შაბათის ქალების ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს კვლავ ინდებურად 11 საათზე, რა თქმა უნდა, სტუდიაში, TV პირველის სტუდიაში და ცხადია, უცვლელ დროს საინტერესო და აქტუალური თემებით. წარმატებულ და საინტერესო 4 შაბათს გისურვებთ. ბედნიერად.